ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით. საღამო 7:19 საათი 8 წუთი ორშაბათი დღეა. დღეს კატავერ შეცდა ძებს, აი ეს პარასკევზე ნათქვამი. მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენთან სტუმრად არიან. როგორც კი, ხო, უპირველეს ყოვლისა, შემოკარგება ორშაბათი დღეა. უკვე ერთი თვეა, რაც უკვე ჩვენ ტრამპლინზე ვართ. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, ჩემი გადაცემის ახალი ფორმატით, რომელსაც ქვია საღამოს რადიო შოუ ლაშა რამიშვილთან ერთად და პირველი ჩვენი სტუმრები. ანუ მოდი ესე დავიწყოთ. სტუმარი და მე რაუძებად გრიგალა თვითონ იყვის სად, როგორ, რანაირად, ვისთან ერთად. უკვე გამყიდე. უკვე გამყიდე. კახა გრიგალაშვილი. ხედავ როგორი წარდგენა, მაგ ბიჭო, ხედავ როგორი წარდგენა. ესე იგი, საღამო მშვიდობისა ჩემოძვირფასებო. მე მინდა მოგესალმო, მინდა გითხრა, რომ აი ესეთი საოცარი და არაჩვეულებრივი ხალხი მოიყვანე ჩვენთან ერთად. ბევრს ვიცნობთ, ბევრი ჩვენთვის ნაცნობია, ბევრი ჩვენთვის მეგობარია, მაგრამ მაინც მოდი რა. გვითხარი ვისთან ერთად ხარ მოსული? ჯერ უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ვარ ასოცირებელი იმაზე, რომ შენთან მოვედი გადაცემაში და აქ მოვედი რადიო ფორტუნაში. აბა საწახვილი არ დაიდარდოში. არ დაიდარდოში უბრალოდ. ხო, ერთი ამბავია ეს ყველაფერი, ჩემი აზრით რა. რადიო არ დაიდარდოში რა. კი ბატონო. ხო, და არ დავიდარდებ მეც და ვიტყვიოთ რაღაცას, რა რო მე ვარ აი ჩემი ოჯახით და ჩემი სიყვარულით წარმოდგენილი რა, ჩემი ძმაკაცებით რა. ჩემი ანა გრიგალაშვილი. ანა გრიგალაშვილი როიცოდეთ მეგობრებო, ეს ძმაკაცი არა, უბრალოდ ძმაკაცი, მაგრამ შვილიცაა. ხოდა ორი სენსეი რა, რა ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი სიყვარულები, ჩემი ზაზა აკობია. ბოს. ხოდა ჩემი დათო ლონდარიძე რა. ო, დათო ჩვენ არ ვიცნობთ, ჩვენ არ ვიცნობთ დათოს არა. დათოს ყველა ისნობს. ვინც უნდა იცნობდეს ის ისნობს. კი ბატონო, ვინც არ უნდა იცნობდეს ის ის კი იცნობს, ნამდვილად. გრიგალ, მე ვიცი რომ ერთი ორჯერ გადაურჩი შენ კოვიდ ბედნიერებას და კოვიდ უბედურებას და არაფერს არ გადაურჩი, ყველაფერი მოვიხადე რა. ატვიჩაი ვარ, ყველაფერი მოვიხადე. ოღონდ ესე პოზიტიურად მოხვედი ჩვენთან. ხო, კი ბატონო. ხო, ზაზა რაღაცას ამბობ, ამბიაწოდე მიკროფონი. აი, გადამდო კიდევაც ოჯახმა გრიგალაშვილებს. კი ბატონო. ივლისის ბოლოსთან მემაბრანდე შენ გადმოგდეო, მაგრამ აღმოჩნდა რომ ამაც მაგაზია. მარა ერთად გავიარე 12 დღე ისე ბედნიერად და იმისთანადროვე და გრიგალაშვილებმა ოჯახში, ოჯახი გრიგალაშვილების და მარტო მე ჩემი ოჯახიდან და ჩემთან სოდორიში გავატარეთ ფანტასტიკური 12 დღე. ანუ იქ მოიხადეთ ყველაფერი ესა? დაგვემართა თბილისში, მარა იქ ისეთი დრო ვატარეთ, რომ აი ჩვენაც ყოველ ცხოვრებას გაუმარჯოს რა. გაია, ასე კარგია, რაჯობია მაგას. კახა, მითხარი ძნელი იყო ეს ამბავი? რთულია, მაგრამ საინტერესო რა. ხო, მაგრამ რაპეცი აქ ამას, რაპეცი მითხარი. ისე როგორ არის? ეხა მართლა ოღონდ ხუმრობის გარეშე რა. ბევრი ადამიანი, ბევრი ადამიანი ისე მოხდა ერთმანეთთან, რომ არ უცხოვრიათ ერთად და რაღაცა პერიოდი იმ რაღაცა ვითომ ჩაკეტილ სიუცილში რაღაცა მოახერხეს და ერთად გაატარეს ცხოვრება. ზოგმა გაუგეს ერთმანეთს, ზოგმა ვერ გაუგეს, ხო და ჩვენ გაუგეთ ერთმანეთს რა. ისა სხვათაშორის ისა ძალიან ისეთი ძალიან პოზიტიურად მიმდინარეობდა ჩვენი აქამდე შენი მოსვლა, მაგრამ ისა კიკალა ჩემი ტკივილია, ვინაიდან და რადგანაც კიკალას რაქვია იმას, რაქვია, ძალიან თანამედროვე სიტყვა კაცო, ეხლა რომ გადამდო, გადმოდო, კლასტერი. ხო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველას კლასტერი ვიყავი რა. შენაც ყოველ ცხოვრებას გაუმარჯდ, მაგრამ გაუძელი ყველას. ხო, ეგრე მოგვიწია რა, ლაშ, რო ვიცოდე რა. მე აი შენ მსმენელს უნდა უთხრე ერთი რაღაცა რა. არასდროს არ გამოვიჩევი რაღაც მოწოდებებით, მაგრამ გამძლეობა უნდა მოხსნას ღმერთმა რა. და ის ხასიათი, რომელიც გვაქვს. კი ბატონო. ის ხასიათი და ის ბედნიერება, რომელიც ერთმანეთთან გვანიჭებს აი სიმღერის, მუსიკის, რაღაც საშუალებას, რომელიც ეხა მოვდივარ და ხო ხდები, ყველას კოვიდი აქვს და მე და შენ გადაცემას ვაკეთებ. თან რომ მოხვედი, ისე ვიზასავეთ მე და შენ, ისე ვიზასავეთ მე და შენ. ვა, როგორ ახარ და ვაშე გინოცოლე, მე ვთქარი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემო ძვირფასო, ჩემო ძმიშვილო, როგორ ახარ ჯერ, ბედნიერი იყო შენი ფეხი ჩვენთან. მადლობა, კეთილი იყო შენი ფეხი, მადლობა მოწვევისთვის. აუ, კარგად ვარ. ბუზლებს სამ
ცხოვრებას ასე ვთქვათ, გარდა გვაქვს სიმღერით, რაც მთავარია და ესე ვილხენთ რა. მითხარი, აი ესე მამაშერი რო გრიგალივით შემოვარდება ხოლმე. შენ ესე გრიგალივით არ შემოვარდე, შენ პატარა ნიამივით შემოხვედი, მაგრამ აი ეს ჯერჯერობით ეხა ცოტა გავიხსნე. მერე წამოვა აქედანაც. აქედანაც შემოვა. უფრო მეტი გრიგალი მოდი შეგან თუ უფრო კახასგან. ის ურჩევნია მამულსა, კი ბატონო, კეთილი და პატიოსანი. ჩვენ ძალიან ბევრი გემრიელი ლუკმა გვაქვს თქვენთვის მომზადებული და რაღა თქმა უნდა ჩვენი მსმენელებისთვის, არა მარტო მსმენელებისთვის, არამედ მაყურებლებისთვისაც კი, შემოძიფასებით. ყველას აბსოლუტურად, მithumetes სადღაც ესე, ну სტატისტიკურად რო გადავხედოთ 50000-დან 100000 კაცამდე გვისმენს და გვიყურებს. ეს ყველაზე მაგარია. ჯიგრები თო. აბარა, ხო და ამ ყველაფერს ერთვის ერთი პლუსი დათო ლონდარიძის თითები რომლებიც აი ესე დახტიან საოცარ არაჩოულებული. ხოლიგან? კი ბატონო, აი კაი ხოლიგანია, მაგრამ კაი ხოლიგანი და მე მინდა რომ პირველი ჰანგი თუ შეიძლება რო ავაგუგუნოთ ჩვენი ჭეშმარიტად ქართული ტალღისთვის და რას ვიმღერებთ ესეც მოგხარით? მე ვიტყვი ერთხმას. აბა ორი თქვი. ეხა მე და შენ ხომ მღერით რა მთელი ცხოვრება და არაფერი არ გაგვიგვირდება და კი ბატონო. უნდა რა მთელი ცხოვრება მუსიკაში არის, ზაზა აკობია მთელი ცხოვრება მუსიკაში არიან. ეს ორი ბიჭი რომელიც აი ესე უყურე ჩვენი ცხოვრების კავშირი რა არის ისე რომ აი ეს ბედნიერება რა რომ ეს ორი სენსეი ან სენსეი ხო ის რა ხო ოს ხო ოს მას ხო სენსეი ორი სენსეი უყურე ვინც აი პირველი აკორდები ასწავლა პირველი ბგერები გამოაშვებინა ანას თავის ჯიგარში და თავის სიყვარულში რა და ეხა მე როგორ кайფში ვარ ხო ხდები რა არა მე გეტყობა შენ რომ кайფში ხარ ხოდა აი ამ ბედნიერებას გავამორჩილ. იმიტომ ეს ორი ბიჭი რომელიც ყველაფერს აკეთებს რომ ამა მიიმღეროს რა და არა მუნდა იმღეროს რა. ესე მე თამამად გეტყვი ჩემო ძმაო, უყურე აქ ყველაზე მთავარი რა არის? ეს ორი ბიჭი უკვე ნიჩს ანვითარებენ თორე მამამ და დედამ რაც მისცა ღმერთიდან მოზებული. მე და ნინო მქენით რა. ო ნინოს მოგიტყვა ხო? გუშინ აუცილებლად გუბილარი მყავა. მართლა ნინო, ჩემო კეთილო რძალო, საოცარო ეს ტაში შენ. ეს ნინოს ეს ტაში. თუ არის რამე ისეთი, აი რასაც აი ხა ესეთ საოცარი რაღაცა გვაქვს ჩვენ აქ გემრიელად. აი ისეთი რამ, რაც მეც მიმღერია საღამოს რადიო შოუში. აი შენს რო გიმღერია, მაგრამ ცხოვრებაში რო არასოდეს სიმღერები. მე თამაში ვთქვი რა. აქ ყულად არ მიწამოდგენ და დავიწყე თანაც რო მართლა გენიალური ნათქვამია თუ გვერდში მყოფი არ გიყვარს კარგად ვერ იმღერებ. კი ბატონო, დედას ფიცო რომ და ის მართლა აი ის კი არა როი გამონათქვამია არის ზუსტად დამტკიცებული ამბავი რა. კი ბატონო, ეხა არ დაუბადებულ ვარ ერთად, ეხა მე და ზაზა აკობია და მე და დათო ლონდარიძე რა. ეხა უცბად რაღაცა მოვიგონეთ და თათარი ახლა. თათარი ახლა და აი როგორი ამბავია, ცი რო მღერით, იმიტომ რომ გვიყვარს გვევასება, მოდი გალახოროთ რა. გვევასება ის რასაც ვაკეთებ. კი ბატონო. ერთმანეთის გვესმის რა. ბევრი ამოცანები და ბევრი ის რაღაცები არ გჭირდება ამ ყველაფერთან. კი ბატონო. აი შენასაც იზახი რა რომ ფორმულირება ამას ვინც ამას გაუკეთებს და ვინც იტყვის რომ აი ამდენი დამჭირდა და ის არ არის ნახდი რა. ნახდი არის ის, ნახდი არის ის რომ აი რო შევხედავ რა ამას, აი ლონდარს, აი აკობიას, ან ანას რა რო შევხედავ და ზუსტად ვიცი რომ რა უნდა გააკეთო და რა უნდა გავაკეთო რა. ეგ არის ჩემთვის სიმღერა. აგაშენა ღმერთმა, ანუკა მითხარი, აი ძირითადი მამოძრავებელი ძალ ეს ორი სენსეი რო ეს გასაგებია, ოს. მაგრამ ყველაზე მთავარი ძირითადი მამოძრავებელი ძარა. ისე სენსეებს რა შეიძლება ისე ჩემი მაკა ნაჭრები. აი მაგაზე. ხო და აი მაგიდან მაგისკენ ვიდიო და ოთარა ჯორჯი კი უნდა ვახსენო, სენსეები ესენი არიან და ისინი არიან კიდე მთავარში. კი ბატონო, ხო და მაგისკენ მივდივარ. იმიტომ რომ ოთარი ოთარისთან ერთად მე სპექტაკლი მაქვს ნამღერი, ონეგინი, ის იყო ლენსკი, მე ვიყავი ონეგინი. და ძალიან მაინტერესებს აი ხმაზე რასაც მე ვისმენ, ეს არ არის სიმღერა, ეს არის გალობა. ეს მათი დამსახურებაა თუ დედა
დედიდან და მამიდან და ოჯახიდან. ეხა გენეტიკა რა თქმა უნდა, ეხა პირველ რიგში, მაგრამ აი რა მითხარი? გენეტიკა, გენეტიკა. ხო, ესე იგი გრიგალაშვილი. როგორ აი ჩიჩა ხრები ხედავ? აბა რაო. სენსეიო არის ლონდა მარიამ ნაჭყებია, ოთარ ჯორჯიკია და ზაზა აკობია, ყველაზე მაგარი ეგარი და კახა გრიგალაშვილი სენსეიო. ატო არი იმჩნევთ ამას და თვითონაც არუ თამდაბლობის გამო არ ამბობს, იმიტომ რომ არ არის სენსეი და ამიტომ არ არის. არაუშავს, არაუშავს. მითხარი ან უკაც შემოძვირი ფასო? ესე იგი თავიდან ესე იგი დაახლოებით 13 წლის ასაკში მომინდა ეს ყველაფერი და გადაწყვიტა მარიამთან სტუდიაში პიანოთა სასახლეში შევსულიყავი კლასიკური ვოკალის სტუდიაში. აჰა. და ის დამეხმარა აი ამ მართლა პირველი ნაბიჯების გაზმაში ხმის განვითარებაში და აი ყველაზე მადლიერი ვარ მაგ ადამიანს, იმიტომ რომ მართლა ეს პირველი ნაბიჯები მან გადამადგმევინა. ახლა მასთან არ ვარ, მაგრამ აი მთელი სულით და გულით აი გიჟდები მაგ ადამიანს და მთელი ცხოვრება მისი მადლიერი იქნება. მოვიკითხავ აქედან დიდი სიყვარულით მარიამს. მაგარი გოგოა მარიამ. სოფარი მარიამ. უმაგრესი ადამიანი. გაიხარე, აი მითხარე, რა გზით მიდიხარ ახლა შენ? აი ძირითადად უფრო ესტრადისკენ თუ უფრო? არა, ნუ ახლა მე პროფესიულადაც ვფიქრობ, რომ ეს კლასიკური ვოკალი გავაგრძელო, ახლა დავდივარ აკადემიაში. რენატა ტებოლდის და მარიო მელანოს სახელობის. შენაც ყოველწოვრებას გამომარჯო, შემო ძირფასო რემონტი. დიახთა, ახლა ბოლომდე ვცდილობ რა გავიზარდე და განვითარდე და რა ვიცი, ნახოთ რა. ყველაფერი ძალიან ძალიან მაგრამ გეკნება. მონდომება და შრომა მთავარი. კი, კი, გიჟდები მანქანაში არ შემო, ნუ ახლა მან ამ გარემოში ვარ გაზრდილი და ნუ აი ალბათ წარმოუდგენელი. სხვა არჩევანიც არ შეიძლება რომ ქონოდა. წარმოუდგენელი იქნებოდა რომ არ მყარებოდა რა და. კი ბატონო, დათო, მითხარი გრიგალაშვილების, აი ამ უზარმაზარ გრიგალში რომ ხვდება ლონდარიძეების დინასტიის გამგრძელებელი, მის ესეთი ასრიალებული გიტარისტითებით, როგორ გრძნობს თავს? თუ აი როგორ არის ერთი ორგანიზმი ჩამოყალიბდა ახლოს ახლოს ცოტა აი ზუსტად მაქსიმოს გამოვიყენებ მართლა ის მუღამი ის მუღამი ნახე ზუსტად იქ რომ თავისებურად მღერო და ქალაქურად მღეროდა და იყო მართალი რასაც აკეთებდა რა და ნუ აი ის სიტყვა არ მიყვარს რაღაც კოლაბორაციას რო ეძახინა ეს დუეტი აი ეგრევე ჯერ სუფრა იყო იქ რაღაც პატარა კოფე ჩაი პიციე თუ რა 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 ქვია მაგას არ ვიცი და იქ ესე ნელ-ნელა განვითარდა და მე რაი პროექტიც დავდეთ კაი გემრიელ ადამიანებთან ერთად და რა ვიცი იმის მე თამთანამშრომლობ თამძმაკაცობ თან ნუ რა ვიცი აი ფაქტიურად სენსეი სენსეი სენსეის გამოვიდა რა ეგრე შევედით მოგლა თქვენა წყობილ ცხოვრებას გამოვარჯოს და კიდევ ერთი კიდევ ერთი სიმღერა მე მგონი გვაქვს ხო? არა, ესე ზაგაჟნიკში. ზაგაჟნიკში. აბა, წევიდა ხალისობა. ყველაზე გემრიელი მომენტი ჩვენი პირველი, სხვადასხვა პირველად გადის ეს გადაცემა წელს ახალი ფორმატით. აქამდე სხვა დასახელება ქონდა და ეხლა სულ სხვა დასახელება აქვს. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ ესეთი ფეირვერკი მოაწყვე დღეს აქ შენ კახა. ჩემს ზმიშულს ულამაზესი და უდიდესი მადლობა, ნუ ორდი სენსეის ოს. ასე წარმოგვიდგინა და კახო, შენი ჭირიმე, გემრიელი ლუკმა, ყველაზე ესეთი აი რო იყვიან წხიმიანი წერტილი. კალიკალობს სიმღერა რომელიც ეს ხო ყველა მოჩი ეგრე უნდა იყოს, მაგრამ მე რა მინდა იცი ის ხო? აბა გისმენ. სახელი გინდა გადაარქვი, გადმოარქვი რა. უნდა იყოს აზრი ჩადებული, რა აზრიც ქონდა შენ და რა მუღამიც ქონდა შენ ჩადებული და ამ ეს რადიო ზოგადად ეს ქვესადგური და სადგური სიკეთის და სიყვარულის მომტანი იყო ყოველთვის რა. აბა რა, ასე იყო და ასე იქნება. ასე იქნება, ხო და. უყურე, ინფორმაციის მატარებლები ვართ ჩვენ ყველა რა. კი ბატონო. ხო და, აი ამ ინფორმაციას გამომორჯოს, ლაშა. კი ბატონო. რომელიც აქედან გაჟღერდება რა, ეხა კახა გრიგალაშვილი იქნება თუ ვინც არ უნდა იყოს რა. აქედან რომ სიმღერა გაჟღერდება და რამდენი მაგარი სიმღერა და მაგარი მელოდია გაჟღერებულა, იმდენი შეარგოს ჩვენ ჯიგარს ქართულ საზოგადოებას. ხო რა. ხო და ერთ რამე შეიტყვი რა. ორი. ხო, ორი იყოს, ორი იყოს მაგის, ხო, ეგრე. ორი იყოს მაგის. ხო, ხო და უყურე, მართლა, ოღონდ მართლა რა, ლაშა. კი ბატონო. აი
მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ პოზიტიურები ვიყოთ, ეხლა მით უმეტეს რა. შენ გენაცვალოს ლაშამ, ამას ვაკეთებ, რომ დავიბადე იმის მერე და 2012 წელს რო ეგეთი ბიჭი ხარ, ვიცი რომ ეგ მაგას აკეთებ და რა ფორმატიც არ უნდა გვიშლიდეს და როგორც არ უნდა გვიშლიდნენ, მაშინ აზრი აღარ აქვს. ნამდვილად. ნამდვილად. მე ვიძახი რომ არც რადიო მოუწყებლობას და არც ტელე მოუწყებლობას აღარ აქვს აზრი თუ არ არის პოზიტიური. აბსოლუტურად გეთანხმები. ეგ უნდა დამთავრდეს ეგ ამბავი და უნდა იყოს აი მიმართული მიზან მიმართული რომ პოზიტივისკენ ხო ადამიანებმა ერთმანეთს სიყვარული და სიხარული აშუქონ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მართალია. ხო და მოსულა. შენ გადაცემას გაუმორჯოს კიდევ ერთხელ, აი ამ რადიოს გაუმორჯოს. ხო, აბა რა. აი ამ ჯიგას გაუმორჯოს და ვინ ჩვენ გვისმენს, ვინ ჩვენ არ გვისმენს, რა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ რომ მოგვისმენს და რომ გაუხარდება ყველას გამომორჩი. იცოცხლე ჩემო კახა. ეხა მითხარი, ქალი ქალობს, ნატო გელაშვილის ეს ულამაზესი სიმღერა. არანჟირება ვისია, სად ჩაიწერა და როდის ჩაიწერა? აი, ეგ არის ხუბუკელაშვილის ხუბუკელას გაკეთებული. ხუბუკელას გაკეთებულია ის. მისაწყობელ ცხოვრებას გამომორჩი. ნატო სიმღერა არის. ეხა ნატო. ხუბუკელა ბოტონი ნატო. ნატო არის. ჩემი სიყვარული. აი, ოქრო. ჩემი ოჯახის წევრია, ჩემი ოქრო გოგო და მაგრესი. ხო და ალია. ეხა ნატოს რამხელა ცვლილი აქვს მე აი მართლა იწეან პოზიტივზე რომ ლაპარაკობდი რამხელა სიყვარული აქვს მე თუმეტეს 90-იანებში რო არავის არ უყარო და ნატოსაც არ უყარო და ეგრე კი არ არის მაგრამ ნატო იმ ბედნიერ სხივებს ისროდა რა რომ ვიღაცას გაეხარა რა და ვინც გაიხარა გაიხარა ხო ხდები ხო და ნატოს აქვს ეგ ღვაწლი და ეგ მადლი რომ თავის სიმღერით და თავის ბედნიერებით თავის ორი რაღაც რამოდენიმე ნოტით რაც მას გააჩნია და როგორც არის მდიდარი იქ იმ სიყვარულის სიყვარულში რა მაგრა გააკეთა და თქვა თავის ქართულ საზოგადოებაში რომ მე თქვენ მიყვარხარ. გაიხარეთ ჩემო კახა, ძალიან დიდი მადლობა საოცარი სიტყვისთვის, არაჩვეულებრივი სიმღერისთვის, საოცარი ბიჭების მოყვანისთვის და რაც ყველაზე მთავარია, ავგაროზი დღევანდელი საღამოსი, ანუკასთვის ძალიან დიდი მადლობა რომ ქართულ ქალაქურ სიმღერას კიდევ ერთი თუ პირველი არა, ერთ-ერთი პირველი მაინც კალთას ქესში შემსრულებელი შემატა. ლაშა ერთი რაღაცა მინდა არ ვიცი ხო ვინ არის მასალები ვინ არის სენსეი და ვინ არის უში წელი მაგრამ ბავში გალობს კიდევ ერთხელ ხო ბავშმა უნდა თავისი საქმე გააკეთოს აბა ხო და არ უნდა დაივიწყოს ვისი გორისა არის ეგ არის სკრომნესი украшает человека ბატონებო და ქალბატონებო, კახა გრიგალაშვილი იყო ჩვენთან სტუმრად, თავისი აი ესე უზარმაზარი გრიგალით, ანუკას თამადობით და ორი სენსეი ოს იშნი სანსი. ბატონებო და ქალბატონებო, მე კიდევ ერთი კვირით გემშვიდობებით, ნუ ჩვენი გადაცემის ფარგლებში, რა თქმა უნდა, სეგ დილით მე თქვენთან ერთად ვიქნები. ეს კი კახა გრიგალაშვილი, ჩემი ძმა, ჩვენი ძმა, ნატო გელაშვილის უბერებელი ჰანგით, რომელსაც აი ესე ქვია, ქალი ქალობს. ეთერშია. ეთერში იყო ლაშა რამიშვილი.